ეგვატიანი აგროკრედიტის ფარგლებში დაახლოებით 400 მილიონი ლარის ესხი გაიცა. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს წარმომადგენლების ინფორმაციით 74 ახალი საწარმო გაიხსნა 500-ზე მეტ ობიექტში, დამატებითი დაფინანსება გამოიყო. საუბარია 30-მდე დარგში დაფინანსებულ პროექტებზე. დარგების მიხედვით მეღვინეობა ლიდერობს, რეგიონების მიხედვით კი კახეთი. ამ დაფინანსებულ საწარმოებს შორის გახლავთ მეცხოველეობის ფერმები, გახლავთ საცხურები, გახლავთ გადამამუშავებელი საწარმოები, მათ შორის ხილის დამხარისხებელი და გადამამუშავებელი საწარმოები, გახლავთ შესანახი ინფრასტრუქტურა, როგორიც არის მაცივრები, ხილის დამუშავებელი შესანახი და ასე შემდეგ. პროექტის მარგლებში ჩართული არის 13 კომერციული ბანკი, რომლებიც გასცემენ კომერციულ აგროკრედიტებს, ხოლო სააგენტო, სოფლის მეურნეობის სააგენტო წლეული 100% განეკუთვნის თანადაფინანსების ამ გაცემული კრედიტების შეგავათიანი პირობებით პირობებს თავაზობს მეწარმეებს. გამზადეთ მუხის კასა და ძირითადად მომსახურებით მეღვინეებს და ღვინოს მომსახურებით და იმ ტრადიციას რაც არსებობდა რომ კასში დაძველება ღვინისას ესე ვთქვათ ამ სფეროს ვაფართოვებთ. მივიღეთ 9.5 მილიონის კრედიტი.